ფინანსო სექტორში დოლარიზაციის მაჩვენებლის შესამცირებლად ეროვნული ბანკი მორიგ რეგულაციას აწესებს და უცხოური ვალუტის იპოთეკური სესხების მაქსიმალურ ვადას 15-დან 10 წლამდე ამცირებს. დედოლარიზაციასთან ერთად მარეგულირებლის არგუმენტი სესხებლების სავალუტო რისკებისგან დაცვა. ეს შეზღუდვა იმას ნიშნავს, რომ მოქალაქეებს, ვისაც სავალუტო იპოთეკური სესხის აღება სურს, ყოველთვიური გადასახდელი თანხა გაეზრდება, ნაწილი კი მსგავსი სესხის აღებას საერთოდ ვეღარ შეძლებს. კერძო სექტორს მოლოდინი აქვს, რომ აღნიშნული აკრძალვა ერთი მხრივ საკრედიტო აქტივობას შეამცირებს, მეორე მხრივ კი უძრავი ქონების გაყიდვებზე უარყოფითა დაისახება. როგორ იმოქმედებს ეროვნული ბანკის მორიგი ნაბიჯი საფინანსო და უძრავი ქონების სექტორებზე, ასევე უშუალოდ მომხმარებელზე, ნუცა შუბაშვილი არკვევ და ნუცა რა მოლოდინი უნდა გქონდეს ამ რეგულაციასთან მიმართებაში, რამდენად მიაღწევს ეროვნული ბანკი ამ აკრძალვით საკუთარ მიზანს, რომ შეამციროს ვალუტაში გაზრდილი დაკრედიტება, რომელიც მას ასე აშფოთებს, და მეორე მხრივ როგორ აისახება ეს ყველაფერი თავად მომხმარებელზე. ანა, იმ ფონზე, როდესაც რეფინანსირების განაკვეთის მორიგ ჯერზე ზრდით ლარის სესხები სულ უფრო ძვირდება, ეროვნული ბანკი უცხოური ვალუტის სესხებზე მოქალაქეებს წვდომას სულ უფრო უზღუდავს. კერძოდ, სავალუტო იპოთეკური სესხების მაქსიმალური ვადის 15-დან 10 წლამდე შემცირებით მოქალაქეებს, ვისაც მსგავსი სესხის აღება სურს, ყოველთვიური გადასახდელი თანხა გაეზრდება. ჩვენ ერთ-ერთი კომერციული სისტემური ბანკის მაგალითზე დავითვალეთ, თუ რა გავლენა ექნება აღნიშნულ შეზღუდვას მოქალაქეებს ების ყოველთვიურ შენატანებზე. როგორც ამ გრაფიკიდან ნახავთ, მაგალითად აღნიშნულ შეზღუდვამდე თუ კი ავიღებდით დაახლოებით 70,000 დოლარის მოცულობის სესხს, ყოველთვიური გადასახადი 15 წელზე გაანგარიშებით ეს იქნებოდა 683 დოლარი, ხოლო 10 წელზე მაქსიმალური ვადის შემცირებით, ანუ ამ აკრძალვის შედეგად ეს იქნება დაახლოებით 867 დოლარი. იგივე ეფექტი იქნება, შეიძლება ითქვას, ევროს იპოთეკურ სესხზე 65,000 ევროს მოცულობის იპოთეკური სესხის აღების შემთხვევაში, თუ კი მაგალითად 15 წელზე ჩვენი ყოველთვიური გადასახდელი 588 ევრო იყო 10 წლამდე ვადიანობის შემცირებით, ყოველთვიური გადასახადი მოქალაქეებს გაგვეზრდება დაახლოებით 165 ევროთი. ეს კი იმას ნიშნავს მთლიანობაში, რომ მოქალაქეების ნაწილი სავალუტო იპოთეკური სესხების აღება საერთოდ ვეღარ შეძლებს, რადგან ასევე ეროვნული ბანკის მიერ დადგენილი სესხის მომსახურების ყოველთვიური ლიმიტებს ვერ დააკმაყოფილებენ. მეორე მხრივ კი მსგავს მოქალაქეებს ალტერნატივად რჩებათ ლარის იპოთეკური სესხები, რომლის საპროცენტო განაკვეთებით უცხოური ვალუტის განაკვეთებს დაახლოებით ორჯერ აღემატება, თანაც ეროვნული ბანკის მიერ მორიგ ჯერზე მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებით ლარის სესხები კიდევ უფრო გაძვირდება. ამ ყველაფრის ფონზე კი სპეციალისტების ნაწილს ეჭვიეპარება, რომ მსგავს რეგულაციებს დედოლარიზაციის შემცირების მიმართულებით მნიშვნელოვანი გავლენა ექნება. 15 წლიან სესხს იღებს უფრო მეტი ადამიანი, როგორც წესი, ვიდრე 10 წლიანს, რადგან 15 წელზე გადანაწილებული სესხი საბოლოო ჯამში კი მეც ვიხდით, მაგრამ ყოველთვიური გადასახდელი შემცირებულია, ამიტომ ბევრიცვის მისაღებია სწორედ ეს გრძელი ვადა. შესაბამისად, ამით პირდაპირ ერევა ბაზარში ეროვნული ბანკი, როგორც რეგულატორი, და ბანკებსაც და მოსახლეობასაც უზღუდავს გრძელვადიანი იპოთეკური სესხის აღებას. მაქსიმუმი ვადა დოლარში არის საუბარი, იქნება 10 წელი. არ მგონია, რომ ამან რაღაცა ნიშნავენ დადებითი ეფექტი მოახდინოს დოლარიზაციის შემცირებაზე, მითუმეტეს ზოგადად მე არ ვარ მომხრე ხელოვნური ჩარევების. დღეს რას ვთავაზობთ ჩვენ ალტერნატივად მოქალაქეებს? ხო, ერთი მხრივ არის გაძვირებული სესხები ლარში და მეორე მხრივ არის იაფი სესხი უცხოურ ვალუტაში, რომელსაც 200,000 ლარამდე სესხს ისედაც ვერ აიღებ, და პლუს თუ აიღებ უცხოურ ვალუტაში კიდე რაღაც დამატებითი შეზღუდვებია, მაგრამ მოქალაქეებისთვის რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია საპროცენტო განაკვეთით. დეველოპერულ სექტორს კი სავალუტო იპოთეკური სესხების მაქსიმალური ვადის 15-დან 10 წლამდე შემცირება 3 წლის წინ შემოღებული ეგრეთ წოდებული პასუხისგებლიანი დაკრედიტების წესი გაახსენა, როდესაც ამ რეგულაციების გამო იპოთეკური სესხების გაცემა და შესაბამისად უძრავი ქონების გაყიდვებით მკვეთრად შემცირდა. სექტორის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ახალ რეგულაციას მსგავსი მასშტაბური გავლენა უძრავი ქონების ბაზარზე ვერ ექნება, თუმცა ის აუცილებლად შეამცირებს იპოთეკური სესხების ზრდის ტემპს და შესაბამისად გაყიდვებსაც. მსგავსი შეზღუდვა სექტორის წარმომადგენლებისთვის განსაკუთრებით იმ ფონზეა მტკივნეული, როდესაც უძრავი ქონების ბაზარმა პანდემიამდელ ნიშნულამდე მიახლოება სულ ცოტა ხნის წინ დაიწყო. ნებისმიერი
სესხებთან და იპოთეკურ სესხებთან დაკავშირებული შეზღუდვები, რეგულაციები უარყოფითად აისახება უძრავი ქონების გაყიდვასთან დაკავშირებით. ეს შეიძლება იყოს ვადის შემცირება, რაც ახლა ეროვნულმა ბანკმა გააკეთა, გართულება სესხების გაცემის, რაც გვახსოვს, რომ პანდემიამდე ვთქვათ გააკეთეს. მარტო იმას უნდა შევხედოთ, რომ ვალუტაში ახლა სესხის გაცემის ვადა შემცირდა, ასევე ლარში პროცენტი გაიზარდა და ეს ორივე უარყოფით გავლენას ახდენს ამ შემთხვევაში უძრავ ქონების სექტორზე და ზოგადად ჩვენ ერთხელ გქონია ხო გამოგვითქვავს პრეტენზია ეროვნული ბანკის მიმართ, რომელიც გარკვეულ გადაწყვეტილებებს თუ ნაბიჯებს დგავს ჩვენთვის გაუაზრებლად, როცა ამის არანაირი საფუძველი არ არსებობს. ეროვნული ბანკის მიერ გუშინ მიღებული გადაწყვეტილებები კომერციული ბანკებისთვის საკმაოდ დიდი წნეხი იქნება. ასე აფასებს საბანკო ასოციაცია მარეგულირებლის მიერ დაწესებულ ახალ რეგულაციებს. ასოციაციაში აცხადებენ, რომ სავალუტო იპოთეკურ სესხებზე დაწესებული შეზღუდვები საკრედიტო პორტფელის ზრდის ტემპს შეამცირებს. მეორე მხრივ კი მოსალოდნელია, რომ ბანკებს უცხოური ვალუტის სესხების გაძვირება მოუწიოთ. სავალუტო სესხებზე განაკვეთების ზრდის მოლოდინს უკვე მეორე რეგულაცია აჩენს, რომლის მიხედვითაც სავალუტო ბუფერის დათვლის წესი ბანკების პორტფელის დოლარიზაციაზე იქნება დამოკიდებული. როგორც ასოციაციაში განმარტავენ, ბანკების ნაწილს ახალი მოთხოვნების დასაკმაყოფილებლად დამატებითი კაპიტალის მოზიდვა დასჭირდებათ, რაც საბოლოო პროდუქტსაც გააძვირებს. საკმაოდ მომხიბლელი იყო ის საპროცენტო განაკვეთები უცხოურ ვალუტაში, დოლარში და ევროში, რაც რისის შეთავაზებაც ხდება. 10 წლამდე იპოთეკური სესხების შემცირება შეზღუდავს იმ ადამიანების რაოდენობას, ვინც შეძლებენ უცხოურ ვალუტაში რვა იმონ სესხები. ყველა ეს გადაწყვეტილება პრინციპში ლარის სესხების გაძვირება და უცხოურ ვალუტაში გარკვეული შეზღუდვების процесება კარკულუცილად შეამცირებს მოთხოვნას. საკმაოდ მტკივნეული გადაწყვეტილებები არის აღნიშნული, ვთქვათ, არ არის ესე ვთქვათ მარტივი გადაწყვეტილებები და უნდა ვნახოთ რეალურად რამდენად ეფექტური იქნება მათ შორის დოლარიზაციის მაჩვენებლის შემცირებაზე. გუშინ გამართულ ბრიფინგზე ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა ახალი რეგულაციების დაწესების მიზეზებზე ისაუბრა და განაცხადა, რომ ბოლო პერიოდში უცხოური ვალუტის იპოთეკური სესხების ზრდის ტემპი დაჩქარდა. ამ ფონზე კი სესხებლების უმეტესობა არაჰეჯირებულია, ანუ შემოსავალი ლარში აქვთ, ვალდებულებები კი უცხოურ ვალუტაში. ეს გარემოება კი მარეგულირებლის შეფასებით ხელს უწყობს ფინანსურ სექტორში სისტემური რისკების დაგროვებას, ასევე საფრთხეს უქმნის უძრავი ქონების ბაზრის მდგრადობას. შესაბამისად, ახალი რეგულაციით მოქალაქეებს, რომლებსაც ისედაც აკრძალული აქვთ 200000 ლარამდე სესხების უცხოურ ვალუტაში აღება სავალუტო სესხებზე, წვდომა კიდევ უფრო შეეზღუდა. ნახოთ, როგორ აისახება ბაზარზე მარეგულირებლის მორიგი რეგულაციები და რამდენად შეამცირებს სესხების მიმართულებით დოლარიზაციის 42%-იან მაჩვენებელს. მადლობა ნუცა. ნუცა შუბაშვილმა ამომწურავად გავკვეცნო, თუ როგორია გავლენა ექნება ეროვნული ბანკის ახალ რეგულაციას დაკრედიტების ტემპზე. მე შეგახსენებთ, რომ ეროვნულმა ბანკმა გუშინ შეამცირა 15-დან 10 წლამდე სავალუტო იპოთეკური სესხების ვადიანობა და რაც იმას ნიშნავს, რომ მოქალაქეებს გაეზრდებათ ყოველთვიური შენატანი იპოთეკურ სესხზე, სწორედ სავალუტო სესხზე, ხოლო ნაწილი მოქალაქეების საერთოდ ვერ შეძლებს მსგავსი სესხის მიღებას.